ჩინეთის სამხრეთ რეგიონში გადაუღებელმა წვიმამ წყალდიდობა გამოიწვია. სტიქიამ დადგურა სახლები და გაანადგურა ნათესები. წყალდიდობამ 70 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, დადგურა 80,000 საცხოვრებელი სახლი. წვიმამ ყველაზე მეტად ქვეყნის 13 პროვინცია დააზარალა, მათ შორის გუანგდონგი, სიჩუანი, ფუჯიანი და ჰუნანი. გუანგდონგის პროვინციიდან ევაკუირებულია 145,000 მცხოვრები. ჩინეთის რამდენიმე ქალაქში პარალიზებულია ტრანსპორტის მიმოსვლა. სამხრეთ რაიონში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსამდე დაეცა. ეს მიმდინარე სეზონის საშუალო ნორმაზე დაახლოებით 10 გრადუსით ნაკლებია. ტემპერატურის ვარდნამ შესაძლოა სოფლის მეურნეობა დააზარალოს. ზოგიერთ რაიონში ჭექა-ქუხილთან ძლიერი ქარიც ახლდა. შტორმა დააზიანა ელექტროგადამცემი ხაზები და ხიდები. მაშინ, როდესაც ჩინეთის სამხრეთ რეგიონში წყალდიდობაა, ქვეყნის ჩრდილოეთით მოსახლეობა გვალვას ებრძვის. მილიონობით ადამიანი სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. დაზარალდა 4 მილიონი ჰექტარის ნათესები. 同时开出警车打